ورتسلاريان غيره شو بارد زوج ديس راين وما ساس مارتلوم نيكا تشورغولياس أخل سوبليس رت من بوليس سميز جامو تونس عايز براس عراقي عربس مختاري غختا ناتي نور مزروبيس خوبيس ماجور تاري دبوتات وبيس كانديدات إيش زوج ديس راين وليس ساس مارتلوس تين متقبلي ساكن جبو بريفينجيس ميزازيت ما مكاجا خون الزم مسا مارتلوس كادت قتل باس بوليتي كورات موتيفير بولوت ودا تايم أخل غازر تبيس ميمارت تاشن بيس نتلو باتشيا باسا رومليس نيكا تشورغولياس مزغاوسات ميسا أرشنو كامبانيا شاريان شارتولي ივანიშვილი საქართველოს ოცნების ჯიბი სასამართლომ მიიღო უსამართლო გადაწყვეტილება. ეს არის გზავნილი საზოგადოებისადმი, რომელსაც აქვს განსხვავებული მოსაზრება და ჩვენ არცერთ შემთხვევაში არ დაუშვებთ, რომ საქართველოში არ იყოს განსხვავებული აზრი და ადამიანებს არ ქონდეთ თავიანთი პოლიტიკური შეხედულებების თავისუფლად გამოხატვის საშუალება. ქართული ოცნება დღეს აგონიაშია, მათ ძალიან კარგად უცხით, რომ წაგებული აქვს პირწმინდა წაგებული აქვს. 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნები და ამ განაჩენს ქართული ხალხი გამოუტანს ქართულ ოცნებას.